ყოველ პარასკევს 5 საათიდან სამხატრო აკადემიის რადიო მელომანი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩვენი მემკვიდრეობა თამარ ციხარულიძესთან და თორნიკე ჯაფარიძესთან ერთად. ასე რომ უსმინეთ რადიო მელომანს. გამარჯობათ. მოგესალმები. ეთერშია რადიო მელომანი და ეს გადაცემა ჩვენი მემკვიდრეობა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიხარია რომ დაუბრუნდით, აგიბრუნდით პარასკევი მოვიდა და ჩვენ ისევ 5 საათზე ეთერში ვართ და ჩვენ წინა გადაცემაზე შეგახსენებთ, ვილაპარაკეთ მცხეთის ჯვარზე და ზოგადად მცხეთაზე, მაგრამ დაგვირდით რომ ანუ ეტაპობრივად გაგრძელდებოდა და ეს ასეც იქნება, მაგრამ ამ საჭიროების გამო ეს გადაცემა დაეთმობა საყდრესის არქეოლოგიურ ძეგლს და ჩვენი სტუმრები გახლავთ უნივერსიტეტის ჯავახიშვილის უნივერსიტეტის ხელოვნების ისტორიის სტუდენტები მარიამ გურგენიძე და მაქი კვიციანი. მოგესალმებით, გვიხარია რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ და პირიქით მობრძანებისთვის და ფიქრობ რომ ესეთი საინტერესო გადაცემა გამოგვივა. საყდრესის თემა ასე თუ ისე ცნობილია ჩვენი მსმენელისთვის, თუმცა დაინტერესებული პირები ვინც იყო და უშუალოდ არის ანუ ამ ფაკულტეტის მიმართულების სტუდენტები, ისინი ალბათ იყო კარგახანია საქმის ყურში, მაგრამ მე მინდა თქვენ რახან ეს ყველა ტიპის მსმენელისთვის არის და ძირითადად ახალგაზრდები უსმენს ხოლმე ჩვენს რადიოს, მინდა რომ თქვენ მოგვიყვეთ ზოგადად საყდრის სისტემაზე, მაგრამ თორნიკე, მანამდე მინდა შენ თვითონ წიყავი წინა კვირაში ჩასული კაზრეთში, უშუალოდ გაესაუბრე იქ ადგილობრივ მცხოვრებლებს და ფიქრობ რომ არა მარტო თქვა გაწეულ სამუშაოზე, რა გაკეთდა თვითონ სტუდენტების მიერ, რა გაკეთდა, როგორ აქამდე რა ღონისძიებები ჩატარდა ძეგლთასაცავად, ისტორიაც მინდა რომ მოგვიყვეთ და ის მდგომარეობა რაც დღეს არის სამწუხაროდ კაზრეთის მოსახლეობაში. პირველ რიგში მოგესალმებით, ჩვენ ვართ თავისუფალი სტუდენტური მოძრაობა მწვანე მუშტი და გარდა ამისა დავამატებ იმასაც, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ძეგლის მეგობარი, რომლებიც ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული ჯერ კიდევ საწყისი პროცესებიდან საყდრესთან მიმართებაში. Ну საყდრესი არის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური თემა, გამომდინარე იქიდან, რომ მდგომარეობა უკვე არის ძალზედ კრიტიკული. რაც შეეხება თვითონ ძეგლის ისტორიას, ეს თვითონ მაღარო როგორც თემა 80-იანი წლებიდან უკვე აქტუალური იყო და 97 წლიდან უკვე თეიმურაძე მუჯირმა დადო გარკვეული კონკრეტული დასკვნა საყდრესთან მიმართებაში, როგორც ის უკვე მოიხსენიება სამეცნიერო ლიტერატურაში როგორც უძველესი ოქროს მაღარო, ანუ ცივილიზაციის უძველესი კერა. აქედან გამომდინარე შესაბამისად იმ ექსპედიციებმა და ბოლოდროინდელმა ექსპედიციებმა, რაც ირინა გამბაშიძემ და არქეოლოგიურ ჯგუფებმა განახორციელეს თობლივად, დაადასტურა, რომ ეს საქმე გვაქვს ოქროს უძველეს მაღაროსთან, რომელიც არის დათარიღებული ძველი წელთა აღრიცხვით მე-3 ათასწლეულით. ხოლო დანარჩენ საკითხებს მარიამი კიდე უფრო განავრცობს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მაქიმ უკვე ისაუბრა ისტორიაზე მოკლედ და ამ დავამატებ იმას, რომ ეს არქეოლოგიური ძეგლი 2004 წლიდან გერმანულ-ქართულ ექსპედიცია ატარებდა კვლევებს და აქ აღმოჩნდა ძალიან ბევრი არტეფაქტები, ის ძველი გვირაბები, რომელიც მიყვება ამ ოქროს ძარღვებს, უამრავი ქვის იარაღები, სხვა ისა თიხის ჭურჭელიც და ყველაფერი ეს და იპოვეს გამურული გვირაბები, ნახშირი და ყველაფერი ეს გერმანიის ლაბორატორიებში კვლევების შედეგად ადასტურებს, რომ ეს არის ნამდვილად უძველესი ძველი წელთაღრიცხვის მე-4 ათასწლეულის მაღარო და ნამდვილად ოქროსი, რასაც თქვათ ახლა საპირისპიროს ამტკიცებენ სხვა მეცნიერები და აცდილობენ თითქოს ეს არის სპილენძის ან ზოგი საერთოდ უარყოფს რაიმე არქეოლოგიურ ძეგლის არსებულ სამ ადგილზე.
ერთ რამეს დავამატებდი ჩვენი მსმენელისთვის მარიამ, რომ აი როგორც ვთქვათ, თუნდაც ნებისმიერ სფეროს, ხომ თუნდაც ლიტერატურის, თუნდაც სამედიცინოს, ყავს კონკრეტულ თემას, კონკრეტული მკვლევარი, ჩვენ მსმენელს მინდა შევახსენო, რომ ანუ ესევე ასევე არქეოლოგიაში და ნებისმიერ სხვა მეცნიერებაში, რომ ეტაპებს, მაგალითად ბრინჯაოს ხანას ერთი იკვლევს და ტკუშებამ ტყვარარაკს მეორე სპეციალისტი იკვლევდეს და აი ეს რაც არის სამთო არქეოლოგია, ერთ-ერთი კარგი სპეციალისტები და განვითარებული ეს დარგი ყველაზე მეტად გერმანიაშია და ამ არქეოლოგების მიერ არის დადებული ეს დასკვნა. და ნამდვილად ჩემთვის გასაკვირი არ არის, ვინც არ უნდა ესეთი ბჭყალებში ვიტყვი, რაც არ უნდა კომპეტენციი საქართველოში დღეს არქეოლოგმა თქვას, ამაზე რაღაც სხვა დასკვნა დადოს, ის არ იქნება კომპეტენტური, რახან არ მუშაობს ამ პერიოდში და არ აქვს მას შეხება მსგავს ზეგლებთან. აბსოლუტურად გეთანხმებით ამარ. სამთო არქეოლოგია სამწუხაროდ საქართველოში საერთოდ არ არის განვითარებული და ამ დარგის სპეციალისტები ჩვენ არ გვყავს და ირინა გამაშიძეს და ჩვენი არქეოლოგებთან, ჩვენი არქეოლოგები ვინც აქ მონაწილეობდა გერმანელ არქეოლოგებთან ერთად, ვინც არის ამისი უშუალოდ სპეციალისტი, მათთან ერთად ხორციელდებოდა ეს ყველაფერი და 9 წლის მანძილზე ეს კვლევები გრძელდებოდა, სხვადასხვა ანალიზები ჩატარდა, უამრავი სამეცნიერო ლიტერატურაში გამოიცა მათი კვლევები და 2013 წელს, ანუ გასულ ზაფხულს, ოდესაც დადგა საკითხი, თქვათ, და კომპანიამ RMG Gold-მა გამოგზავნა პრემიერ-მინისტრს წერილი და თხოვდა, რომ თქვათ ეს ძეგლი ის მოიხსნათ სტატუსი და ასე შემდეგ, ძალიან ანუ ამ ყველაფერს შემდეგ მოყვა ის, რომ შეიქმნა კომისია და ამ კომისიის ეს კომისია შედგებოდა სხვა არქეოლოგებისგან, გეოლოგებისგან და ასე შემდეგ, თუმცა ის არქეოლოგები, ვინც კომისიის წევრები იყვნენ, არც ერთი არ იყო იმ პერიოდის არქეოლოგია, პრეისტორიული ხანის, ზოგი იყო შუა საუკუნეების, ზოგი ანტიკური ხანის და ასე შემდეგ, ანუ იმ დროის სპეციალისტებიც კი არ იყვნენ არათუ სამთო არქეოლოგიის განხრის და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ ის არის, რომ დასკვნა ამ კომისიამ დადო ანგარიშების მიხედვით. ანუ ანგარიში, რა არქეოლოგების მიერ დადებული ანგარიში გულისხმობს, რა სამუშაოები ჩაატარეს, თქვათ, წლის მანძილზე, თვის მანძილზე და ასე შემდეგ. და ეს არ არის ანალიზი და ეს არ არის კვლევა, საიდანაც შეიძლება დაადგინო, არის თუ არა ნამდვილად ეს გარკვეული ობიექტი, ძეგლი. და არ გამოიყენეს სამეცნიერო ლიტერატურა და ის კვლევები, რომელზეც ნამდვილად შეიძლება დააყრდნობილიყვნენ. და გამოიტანეს ძალიან უცნაური დასკვნა. ეს კომისია, სხვა, ანუ ისიც აღსანიშნავი არის, რომ ეს კომისია შექმნილი იყო პირდაპირ მიზანმიმართულად ძეგლის გადატანის განსახილველად და არა იმისთვის, ნამდვილად იყო ეს ძეგლი თუ არა. ამდენთანაც 10 წლის მანძილზე გრძელდებოდა ეს კვლევები და ამ ჩვენს მეცნიერებს, კომისიის წევრებს რამდენიმე თვეში, თუ ერთ თვეში უნდა ჩაეტარებინათ ისეთი კვლევა, რომ ნამდვილად უნდა დაედგინათ ეს ყველაფერი, რაც ძალიან აბსურდულია. და დასკვნა იყო ასეთი, რომ ძეგლის გადატანა შესაძლებელია, ეს ოღონდ ოქრო არ არის და არის სპილენძი და ასე შემდეგ, რაღაც ესეთი საუბრები იყო. თუნდაც ყოფილიყო სპილენძი და მითუმეტეს პირდაპირ ერთ-ერთ კომისიის წევრს პირდაპირ დასკვნაში უწერია, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, აი სიტყვა სიტყვით, რომ ეს არის ძეგლი, ისინი არ ვარყოფენ, რომ ეს არის არქეოლოგიური ძეგლი, თუმცა გასათვალისწინებელი არის მისი ეკონომიური მხარე, ანუ ეკონომიური ინტერესი სახელმწიფოს, რაც სახელმწიფოს გააჩნია, კერძოდ საყდრის ყაჩაღიანის ტერიტორიასთან მიმართებაში და ეს უკვე ცხადყოფს იმას, თუ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. ანუ დავივიწყოთ კულტურული მემკვიდრეობა მიუხედავად ბიზნესის. დიახ, ეს ნამდვილად არის ჩვენი სამოქალაქო ცხოვრების კულტურობა, შემიძლია პირდაპირ ესე თქვა, რომ ძეგლი მარტო გონია ცვეცხოველი, იმასაც შეიძლება არ უფრთხილდებიან, ესე პირდაპირ გაგებით და დანარჩენი მემკვიდრეობა. და კიდევ ერთ დავამატებ, რომ ნუ რახან ვიღაცა მამის შესახებ განაცხადა, მე კიდევ ვამბობ, რა თანამდებობის პირი არ უნდა იყოს, ხომ? ყველას აქვს, აი რატომ არ ამბობენ მედიცინის დარგში, ხომ? რაღაც გონიათ, რომ მემკვიდრეობაზე ყველა შეუძლია მისი კომპეტენტური აზრი გამოთქვას და ამ დარგს ყავს სპეციალისტები, არის მეცნიერება და არის ისეთივე მეცნიერება და ისეთივე კვლევა სჭირდება და ყურადღება, როგორც ჩვენ დარგებს და ამიტომ ნებისმიერ თუნდაც ეს ალბათ იმის ბრალია, რომ არის ჩვენთან სამოქალაქო ცხოვრება ნაკლებად ჩართული, თუნდაც ამ მხრივ, რომ გასააქტიურებელია მოქალაქის როლი
ამ თემებთან დაკავშირებით? გეთანხმები, საზოგადოება ნამდვილად უფრო მეტად უნდა ჩაერთოს ამ ყველაფერში. ჩვენი სტუდენტური მოძრაობაც რაღაც გარკვეულწილად რაღაც საწყის ეტაპებზე, ანუ ეს არ არის იმხელა რაოდენობა სტუდენტების, რომ ასეთი დიდი წინააღმდეგობის გაწევა შეძლოს სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ. თუმცა თანდათან უკვე ვრავლდებით, ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო საზოგადოების წევრები, არა მარტო ახალგაზრდები, სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები და ასე შემდეგ, და ყველა ცდილობს, რომ რაღაც გარკვეული წვლილი შეიტანოს საყდრისის დაცვაში. წინა შაბათს ვიყავით ადგილზე ჩასული, საკმაოდ ბევრი ადამიანის მობილიზება მოხერხდა და ძალიან მიხარია, რომ ეს შედგა, და ძალიან მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ძალიან დიდ წინააღმდეგობას მიიღებს სახელმწიფო, და თუ მისინი ორ პოზიციას არ დაიჭერენ, დღესდღეობით ვფიქრობ, რომ საზოგადოების აქტიურდება თანდათან და უფრო მეტად დაინტერესებული ხდება ასეთი საკითხებით, და ნამდვილად აღარ გაგრძელდება, ასე ვთქვათ, თვითნებურად სახელმწიფო ვერაფერს აღარ გააკეთებს და მოუწევთ, რომ გაითვალისწინონ საზოგადოების ინტერესები. თვითონ ადგილზე რა მდგომარეობა იყო? მე კი ვიყავი იქ, მაგრამ ანუ იყო დაბინძურებაც, ხო? ანუ არის, ვთქვათ, ოქროს მოპოვებას მოყვება იქ ბუნების დაბინძურება რაღაც. ანუ თვითონ ბუნების დამცველები რას ამბობენ? ეკოლოგიური თვალსაზრისით ყველასთვის ცნობილია, რომ კაზრეთში არის კატასტროფული მდგომარეობა. გარდა ამისა, ხაზგასმით მინდა ვთქვა ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებს, ვინც ცხოვრობენ, ანუ საუბარი მაქვს ადგილობრივებზე, ძალიან კარგად აქვთ თვითცნობიერებული კულტურული მემკვიდრეობის არსი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მეორე მხარე ამტკიცებს, რომ ეს არ არის ეს, და ეს ადამიანები მოითხოვენ, უშუალოდ გამოდიან მხოლოდ შრომით უფლებების დარღვასთან მიმართებაში. ეს ადამიანები აპროტესტებენ იმას, რომ კულტურული მემკვიდრეობა ნადგურდება. მით უმეტეს, არსებობს გარკვეული პროექტები, რომელმაც შეიძლება გაცილებით დიდი, ანუ უფრო პერსპექტიული იყოს კაზრის მოსახლეობისთვის, გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს ცნება კულტურული ტურიზმი. რაც შეეხება დღევანდელ საქმიანობას კომპანიისა, ეს არის ძალზედ მოკლევადიანი პროექტი, ამოწურვადი, და შესაბამისად ამ ადამიანებს არ აქვთ მომავალი. სწორედ კულტურული ტურიზმი გულისხმობს იმას, რომ ეს გაიწერება, ეს პროექტი კი მაგ გაწერილი გრძელვადიან სტანდარტებზე, და შესაბამისად მოსახლეობასაც ექნება საშუალება, რომ ადგილზე დასაქმდეს, მით უმეტეს, როდესაც ეკოლოგიური გარემო არის ძალიან ძიმე, და შესაბამისად ადგილობრივი მოსახლეობა ამ მიმართულებითაც ძალიან კარგად არის გარკვეული, და ისინი აპროტესტებენ ამ პროცესებს, რასაც LMG Gold-ი აკეთებს საყდრის ხაჩაღიანის ტერიტორიაზე. მოიცი, დავამატებ ერთს, რომ ეს კომპანია წლების მანძილზე საშინო თავისი ქმედებებით არ უკანონო და გარემოს დაცვითი სტანდარტების ყველანაირი დაცვის გარეშე მოქმედებდა, და შესაბამისად ძალიან დიდ ზარალს აყენებდა გარემოს, ბუნებას, და ადამიანების ჯანმრთელობა არის უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში. სოციალური კუთხით ადამიანები, რომელიც ვერცხლ ყველაზე მდიდარ მიწაზე დადიან, პარადოქსია, მაგრამ ყველაზე შეჭირვებულად ცხოვრობენ და ყველაზე მძიმე სოციალური მდგომარეობა, და ესეც გამოწვეულია სწორედ ამ კომპანიის სამუშაობიდან გამომდინარე. და ამჯერად უკვე კულტურულ მემკვიდრეობასაც მიადგენენ და ამასაც ანადგურებენ. ანუ ეს ერთი კომპანია, რომელიც ნახევრად რუსული კომპანია, ყველა მიმართულებით ძალიან დიდ უკანონობას ჩადის, და ამაზე სახელმწიფო არათუ დუმს, პირიქით მხარს უჭერს, მემორანდუმებს აფორმებს ამ კომპანიასთან, და გარემოს დაცვის სამინისტრო საერთოდ მკვდარია, მე მგონი არ ვიცი თუ არსებობს, იმიტომ რომ არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ეს ქმედებები აკვეთოს და რაღაცნაირად დაიცვას ეს მოსახლეობა, და სახელმწიფოს მთავრობის მხრიდან ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ამ კომპანიას, და ფაქტიურად გამოდის, რომ ბიზნესი და სამთავრობო სტრუქტურა გარიგებულებენ ერთმანეთთან, და მოსახლეობას, მარტო ადამიანებს, ჩვენ საზოგადოებას ისღა დაგვშენია, რომ გარედან, ქუჩიდან, სასამართლოდან და ასე შემდეგ ვებრძოლოთ ამ ყველაფერს. და
კიდე იმასაც დავამატებ, რომ სახელმწიფოს ყველაზე სწორი და ლოგიკური პოზიცია იქნებოდა, თუ მართლა სახელმწიფოებრივად მიუდგება ამ საკითხს, რომ გამოიკვლიოს, გააგრძელოს კვლევა საყდრისთან დაკავშირებით, რადგან ასეთი ამდენი აზრი არსებობს და ყველას მხრიდან განსხვავებული შეხედულებებია, ყველაზე სწორი და ჭეშმარიტების დასადგენად რაც იქნებოდა გამოსავალი, ჩამოეყვანათ ის გერმანიების მიერ შემოთავაზებული ევროპის ქვეყნებიდან ხუთი სხვადასხვა ამ დარგის სპეციალისტი და მკვლევარი და შეჩერებული ყო აქ სამუშაობები და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც დადგინდებოდა ეს არის თუ არა ძეგლი, ამის შესაბამისად მისცემოდა ან არ მისცემოდა RMG Gold საქმეშობის საშუალება. მაგრამ როგორც ჩანს, სახელმწიფოს არ სურს სიმართლის და ჭეშმარიტების დადგენა და მიზანმიმართულად მივდივართ კულტურის ნგრევისაკენ სამწუხაროდ. ეხა კი მოკლეჭრა გავაკეთოთ, თუმცა ისევ ამ თემასთან დაკავშირებით იქნება ეს მოკლეჭრა. ისაუბრებს ბატონი კაჰა ხიმშიაშვილი, რომელიც პრემიერ-მინისტრისა და ივანიშვილისგან განსხვავებით საკმაოდ კომპეტენტურია და ჩახედული ამ საკითხში. სპეციალისტია. უშუალო სპეციალისტია და მოусმინოთ მას. თუ რას ამბობს ის? გავიწყოთ საყდრისის მნიშვნელობიდან. ახლა საყდრისი ძეგლია უეჭველად, იმიტომ რომ ძალიან ადრეული მაღაროა. ახლა ვინც გათხარა, ის არქეოლოგები ამტკიცებენ და როგორც აჩენს არც თუ უსაფუძვლოდ მეგარი ოქროს მაღარო, არის სხვა საპირისპირო მოსაზრება, რომ ეს არ არის ოქროს მაღარო, მაგრამ რაც მე გავეცანი, რასაც მე გავეცანი ლიტერატურასა და გამოხანებას, ეს არიწვევს, რომ იქ ადამიანები ჩადიოდნენ და რაღაცა საკუთარი კულტურული ფენები არის. შესაბამისად, რომც არ იყოს ოქროს მაღარო, უნდა გავიკოთ და შევისწავლოთ, რატო ჩადიოდა ადამიანი, რას აკეთებდა, რისთვის გამოიყენებოდა. ეს იყო მაღარო და ოქროს მოიპოვებდა თუ რაღაც სხვა ხდებოდა. შესაბამისად, უნდა იყოს სრულყოფილი, სრულფასოვანი არქეოლოგიური გათხრები. არქეოლოგიური გათხრები ყოველთვის დაღასნერად დამოკიდებულია ხოლმე გარკვეულ ტექნოლოგიაზე, რამდენად ავართ წინ წასული ტექნოლოგიებში. თუ ჩვენ არ აგვაქვს საშუალება ზუსტად რაღაცები გავიკეთოთ, ამის უამრავი მაგალითია, რომ ტექნოლოგია იხვეწება და გაცილებით მეტ ინფორმაციას ველოთ ხოლმე დროის განმავლობაში. ესე იგი, უნდა გადავდოთ ხოლმე რაღაც შესწავლა, ან ყოველ შემთხვევაში არ უნდა გავანადგუროთ ძეგლი. არქეოლოგებში ეს მოარული გამოთქმა არის, რომ გათხრილი არქეოლოგიური ძეგლი არ არის, ანუ თავი უნდა გავანადგუროთ. ახლა რაც შეეხება იმას, რომ გადავიდეთ, რა უნდა გადაიტანო, მე თვალთ კარგად არ მესმის. მე არ ვიცი შემთხვევა, როდესაც ხაზგასმითა უფრო მაღარო მოიჭრა და გადავიდა სხვა ადგილას. როგორ შეიძლება მაღარო მოიჭრა და გადავიდა სხვა ადგილას? ეგეთი რამე უბრალოდ წარმოუდგენელია. ძეგლები დაუშლიათ, ძეგლები გადაუტანიათ, მაგის მაგალითები მაგალითად საქართველოსში ასე გვაქვს, თუნდაც ახლა მცირე მასშტაბის, მაგრამ მაინც როდესაც სიონი გადმოიტანეს ღია ცისკოს მუზეუმში, მაგრამ ეს იყო მიწისზედა ძეგლი, რომელიც ქვაქვა დაიშალა, დაინომრა, გადმოვიდა და სხვათაშორის იქაც მინდა გითხრათ, რომ აწყობის შემდეგ მთელი რიგი პრობლემა მაიჩინა თავი აღმოსავლეთის ფასადზე, თუ როგორ იყო გაკეთებული, რომ ნახოთ ლიტერატურა ძეგლის მეგობარში იყო მთელი სერია, წლების განმავლობაში მიდიოდა ასე თქვა ჟაბა, ასე როგორ იყო გაკეთებული და როგორ იყო გადახურული, ვახტანგ ცინცაძესა და სხვები, სხვა არქიტექტურის ისტორიკოსების პოლემიკა იყო, როგორ კეთებოდა. ანუ იქაც დაშლამ და გადმოტანამ რაღაცები დაგვაკარგინა. უბრალოდ აღარ არსებობს რაღაცა ნაწილები და აღაროში როგორ უნდა დაიშალოს, რა უნდა დაიშალოს, გვირაბი უნდა დაიშალოს, აი რა უნდა დაიშალოს, მე ვერ ხვდები უბრალოდ. როგორ შეიძლება რამე დაიშალოს, გადავიდეს მაღარო, როცა ნაგებობა, ну კიბატორი კიდე შეიძლება გავიგო, რომ დაშლილად წაიღო და გადაიტანო. მაგრამ აქ რა უნდა დაიშალოს, შემდეგ წარმოუდგენელია. შესაბამისად, ვერაფერს ვერ გადავა ისე, რომ რამე არ დაზიანდეს კი არა და რამე კვალი გადაყოს. მაქსიმუმ შეიძლება იქ აიკიპოს იმას ასაცოდა ჩვენ ახლა ჩვენ დღევანდელი ტექნოლოგიები თქვა არტეფაქტებს და გადაიტანეს არტეფაქტი. იმას ასაც ვერ ხედავთ, ანუ შესავლელი არ არის, არა დაინგრევა და მაღარო შეეწირება. დღევანდელ მაღაროს, თანამედროვე მაღაროს და ეგ იქნება. ისევ დავბრუნდით ჩვენ და შეგახსენებთ, რომ ეს აღნიშნული ძეგლი სიონი იყო, საუბარია თიანეთის სიონზე, რომელიც დაშალეს 1967 წელს, იმის
ანუ წყალსაცავი უნდა აშენებულიყო იქ, ასე ვთქვათ, ჟინვალის წყალსაცავი და მაგიტომაც დაიშალა და გადმოიტანეს თბილისში ღიაციცქვეშ მუზეუმში და შეგიძლიათ ნახოთ. და ეს ძალიან ცუდად არის გაკეთებული და როცა პრემიერ-მინისტრი იგივე ივანიშვილი ამბობს რომ მაგაზე უფრო ნიშნულოვანი ძეგლებიც გადმოუტანიათ და არაფერი მომხდარაო, აი მაგალითი თუ რა მოხდა სიონის დაშლის და გადმოტანის შემდგომში. თუმცა თორნიკე ასე თუ ისე ეს ძეგლი შენარჩუნდა, მე ამას დავამატებდი და ალბათ ერთი მაგალითი რომელიც ძეგლის გადატანის ახსენდებათ მას, ეს იყო აბუ სიმბელის კომპლექსი, როდესაც ამაში ჩაერთო არა მარტო მთელი სოფლიოს თანამეგობრობა, რაც კი თანხები იყო მაშინ გამოიყო და ყველა ერთად მონაწილეობდა რომ გადაეტანათ ეს ძეგლი და ესეც მარტივი არ არის, მე თუმეტეს მაღაროსთან გვაქვს საქმე და ცოტა ალოგიკ კურია როცა ლაპარაკობთან რომ ეს ძეგლი ან ნახევარ ნაწილი ხომ რაღაც ნაწილი საზოგადოების ამბობს რომ ძეგლი არ არის და თან არის ლაპარაკი რომ გადაიტანონ რაღაც გარკვეული ნაწილები. Ну საკმაოდ პრობლემატური საკითხია და მე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს მდებარეობა ამ ძეგლის, ის ძალიან ახლოს არის დმანისთან და ამ არქეოლოგიურ კომპლექსში თუ კი მიებმება და ჩაჯდება საკმაოდ საინტერესო და ერთ-ერთი კარგი ხაზი იქნება და ლოგიკურით ამ ორი ძეგლის ერთმანეთთან დაკავშირება და საკმაოდ დიდი პოტენციალია სამომავლო ამ ძეგლის შესწავლის და დასრულებული სამუშაოების შემდგომ. და მე მინდა კიდევ დავამატო რომ კარგი იქნება თუ ამაში ჩაერთვება საზოგადოება, მიიტანს ამას გულთან ახლოს, რადგან ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ მარტო ხელოვნების ისტორიკოსების, არქეოლოგების ან ვიწრო პროფესიების დასაცავი არ უნდა იყოს ნამდვილად კულტურული მემკვიდრეობა. ჩვენ ახლა შეგვიძლია გავიდეთ მუსიკალურ ჭრაზე და შემდგომ ისევ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, თქვენ უსმენთ სამხატვრო აკადემიის რადიო მელომანს და გადაცემაშია ჩვენი მემკვიდრეობა.
დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და მე კიდევ ერთ ფაქტ შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ, ნუ პერიოდი თქვა რა რაქსი, როცა თქვა თარიღდება ხომ დაახლოებით ამ პერიოდით. ეს მაღარო ამბობენ, რომ ნუ ამ პერიოდის ძეგლებში ანუ არ ფიქსირდება ესეთი რაოდენობით ოქრო. თუმცა არქეოლოგია ესეთი დარგია, რომ არ არის გამორიცხული აწი გამოჩნდეს რამე ესეთი მნიშვნელოვანი ობიექტი და აწი გაითხაროს. ბოლომდე გათხრილიც არ არის. ხო, ზუსტია. დიახ, და ანუ ეს ზუსტი და გამოკვლეულიც ასე თუ ის ეს ყოველთვის შეიძლება ცვლილება იყოს და ესეთი რამე იყოს, რომ საერთოდ თავიდან გადათარიღდეს ყველაფერი და არც ის არის გამორიცხული, რომ ეს ნამდვილად არ არის საჭირო, რა რატომებზე იყოს საუბარი, რამოვლენაა საერთოდ მტკვარარაქსი, მარტო საქართველოს რეგიონსაც არ მოიცავს იმას, თუ ვინც იცის ზოგადად რა არეალში იყო ეს პერიოდი გავრცელებული, ამ პერიოდის ძეგლები სადაც არის და სადაც გაითხარა, და თვითონ მიშაგახსენებთ, რომ აი უშუალოდ რა ფენომენი, ანუ მტკვარარაქსის პერიოდში რამოვლენაა თუნდაც ამ მაღაროს არსებობა, ამაზე გადაცემას გააკეთებს ან შემდგომ კვირაში ბატონი დიმიტრი თუმანიშვილი, და ასევე მე მინდა შეგახსენოთ, რომ უამრავი ჩანაწერები თუნდაც YouTube-ზე და ინტერნეტის სხვადასხვა სივრცეებში, სტატიები თუ თუნდაც ვიდეო ისინი ჩანაწერები არსებობს, სადაც პროფესორები ამა თუ იმ დარგის უკვე თქვენს მიერ რამდენიმე ჩატარებული ღონისძიებების შედეგად დაიდო ეს კვლევები, და შეგიძლიათ პარალელურად შეგახსენოთ, რომ გაეცნოთ ამ მასალასაც კიდევ ერთხელ, ვისაც თქვა დაინტერესებს და გამოთქვამს ამ გადაცემის შემდგომ, რომ თვითონ უკვე საფუძვლიანად გაეცნოს ამ მასალებს. სხვათა შორის მართალია არ არის ბევრი რამ აღმოჩენილი ამ პერიოდის ოქროს ნაკეთობების, თუმცა გიორგი გოგოჭური არქეოლოგმა ისაუბრა ამაზე რამდენჯერმე და იმერეთის ტერიტორიაზე, თუ არ ვცდები, საჩხერი ახსენა, ზუსტად არ მახსოვს სამწუხაროდ, და ასევე აზერბაიჯანის საქართველოს საზღვრის ტერიტორიაზე არის რაღაც გარკვეული აღმოჩენები, სამარხები, რომელშიც ოქროს სამკაულები თარიღდება დაახლოებით ამ პერიოდით, მეოთხე ათასწლეულის, მესამე ათასწლეულის მიჯნაზე. და მართლაც არავინ არ იცის მომავალში რა აღმოჩენები შეიძლება გაკეთდეს. და ეს პერიოდი, ამ პერიოდში ესეთი განვითარება იმ დროის ადამიანის ცივილიზაციებთან, მჭიდრო კავშირსთან, შუმერულ კულტურასთან და ასე შემდეგ, ძალიან ფართო ასპარეზი შეიძლება გაიხსნას, და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კვლევები გაგრძელდეს, არავინ არ იცის, რას მივიღებთ მომავალში. ხო, თან შეგახსენებთ, ეს არ არის მარტო ქართული მოვლენა და ზოგადად ჩვენი ძეგლი, ეს არის მსოფლიო მოვლენა, და ამით შეიძლება მთელი მსოფლიოს მასშტაბიდან ჩამოვიდნენ და აქ ჩატარდეს თქვა რაღაც ღონისძიებები და კვლევები, ასე თქვა, და უფრო წინ წავიდეს რა, არა რაღაცა თქვა ერთჯერადი ოქროს მოპოვებით, არამედ სულ, ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში გვექნება ეს ძეგლი. წარმოიდგინეთ, და რამდენ ახალგაზრდას, ხელოვანს თუ არქეოლოგს თუ მეცნიერს გამოზრდის ზოგადად ეს, ასე ვთქვათ, კერა, ხო? გადატანაზე იყო წეღან საუბარი, და დავამატებ, სხვათა შორის მიხვდნენ რამდენად აბსურდია თვითონ მაღაროს გადატანა, და ეხა უკვე საუბრობენ იქ მოპოვებული მასალების, არტეფაქტების გადატანაზე მუზეუმში. და მართლაც ეს ერთმანეთის საპირისპირო მოსაზრებებია, ერთმანეთის საწინააღმდეგო რაღაცებს ლაპარაკობენ. გადაგაქვს მუზეუმში ის არტეფაქტები, რომელიც ადასტურებს, რომ ეს არის უძველესი ოქროს მაღარო და ასე შემდეგ, და ამ დროს ამბობ, რომ არაფერი არ არის და დავანგრიოთ. არ ვიცი, ნუ უკვე ძალიან დაჭრას აღარ უპირებენ? არა, მიხვდნენ, რომ ეს შეუძლებელია, ვერაფერს ვერ გადაიტანენ. ის მთლიანად მიწა თუ და გვირაბი ერთიანად თუ გადაიტანეს, იმაშია მთელი ოქროს შემცველობა, რისი მოპოვებაც მაცურთ, და ფიქრობენ, რომ გადაიტანენ მხოლოდ იმ მასალებს, იმ ქვის იარაღებს და ასე შემდეგ, რაც იქითან იქნა აღმოჩენილი. და ერთი კიდევ ძალიან დიდი აბსურდი, რასაც ვისმენთ მათგან, რომ ეხლა ამ ანთიძე, რომელიც არის ეხლა ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი და მარგიშვილი მოადგილე კულტურის მინისტრის, და ამჟამად ასრულებს კულტურის მინისტრის მოვალეობას, შეიძლება ითქვას,
პირდაპირ, არ ვიცი, საოცარ განცხადებას აკეთებენ, რაც მას შემდეგ რაც ნიბერთომ ისწეს რომ იმუშაოს აქ RMG Gold-მა, ამბობენ რომ მოიწოვენ უცხოელ ექსპერტებს ამერიკიდან და დააკვირდებიან კომპანიის მიერ ჩატარებულ სამუშაოებს. ან ფაქტობრივად პირდაპირ გამოდის, რომ დააქვცინიან ფაქტობრივად ეს ადამიანები, იმიტომ რომ ან გონიათ რომ სულელები ვართ და ვერ მიხვდებით რას გობნებიან, ესე იგი ამერიკელებმა თუ ვინც იქნებიან, უნდა დააკვირდნენ როგორ ანგრევს კომპანია საყდრისის მაღაროს, უძველეს ოქროს მაღაროს. სხვა აქეთან სხვა ლოგიკა და სხვა დასკვნა არ არსებობს. კიდევ ერთი ძალიან დიდი დაცინვა არის მემორანდუმი, რომელიც გააფორმა ძეგლთა დაცვის აგენტომ RMG Gold-ის კომპანიასთან, რომელიც და RMG Gold-ი იღებს ვალდებულებებს და ეხლა უნდა აყვავოს იქეთ ხევსურეთის და ის თურმე ასეთი კრიზისი აქვს კომპანიას, რომ არ შეუძლია საყდრისის მაღარო გარეშე კომპანიას არსებობა, მაგრამ ამოდროულად აქვს იმის უზრუნველყოფა ის საშუალება, რომ აშენოს მუზეუმი ამისთვის და განახორციელოს აღწერითი და საკონსერვაციო სამუშაოები სოფელ არხოტის უნიკალურ ძეგლებზე. და აქაც ძალიან დიდი ეჭვები და საფრთხეებს ხედა უკვე და მე იმედი მაქვს, რომ არაფერს არ ავნებენ იმ რეგიონში და იმ ხევსურეთსაც ჯერჯერობით, რომელიც ხელუხრებელია და არავის არაფერი არ უქმნია, იმედია, რომ ესეც დარჩება და შევინარჩუნებთ ჩვენს კულტურ მემკვიდრეობას საყდრისსაც და სხვა დანარჩენსაც. კიდევ ერთ დავამატებ, რომ ამ შევახსენებ მაყურებელს, რომ არქეოლოგიური ძეგლი როცა ითხრება ხოლმე, საკმაოდ ძნელია იმისი შენარჩუნება მიწის ზედაპირზე და ბევრი ძეგლი ვიცით, რომელსაც მიეყარა მიწა და თქვათ ისევ დაკონსერვდა. და ეს ძეგლი იყო მოცემულობა, ნუ ამას თიხე ჩარევა აღარ სჭირდებოდა, იყო და მცირე დიმითი შენარჩუნებული იყო მთლიანად თქვათ სახე და რაღაც ესეთი ზედმეტ კონსტრუქციულ თუნდაც რკინის გადახურები რო უკეთდება და ანუ მარტო ალბათ სპეციალისტის და გაწაფულ თვალს თუ შეუძლია გრამეში ამჩნევს, ესას აქ არისო ესე და თეთრი საინტერესო ძეგლი შეიძლება და ამ მხრივაც ყოფილიყო. ეხა ეს იქნება რა თქმა უნდა კონსერვაცია ალბათ დასჭირდება, ამ სპეციალისტები დაადგენენ ეს ახლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის მიწის სიღრმეში, რომელშიც გარედან ჩვეულებრივი თვალით მართლაც ვერაფერს ვერ მიხვდებით და შიგნით უკვე გვირაბები, რომელიც ნაწილი არის 80 წლებში გაყვანილი დიდი გვირაბები, იმ დიდი გვირაბებიდან გადიხარ ძალიან პატარა ადამიანის ზომის გვირაბებში, რომელსაც ეტყობა, რომელიც მიყვება ამ ოქროს ძარღვებს და ჩვენი გვარდ ნამყოფი და ეტყობა თქვათ ქვით დამუშავების ხათაშორის არის მოსაზრებები გარკვეული მეცნიერების მხრიდან, რომ ეს აქ საერთოდ არაფერი არანაირ გვირაბები არ არის და ეს არის ბუნებრივი ნაპრალები. Ну ეხა ესეც ძალიან, რა ვიცი, მე ხა ნამდვილად არ ვარ ამის სპეციალისტი და ვიცი, მაგრამ თუ ეს ბუნებრივი ნაპრალებია, მაშინ ძალიან ლოგიკური კითხვა ჩდება ბუნებრივ ნაპრალებში მიწაში შიგნით, საიდან თავისით დინარიდან ეს გამდენი ქვისი არაღესი ამოვიდა და ჩავიდა თუ რა, აი ძალიან ბევრი კითხვებია. მიგდებ ჩავარდა კაცო, ეხა ხო შეიძლება რა. არა, თვითონ ამასაც კი ამბობე რომ ჩავარდა. ერთ-ერთ გადაცემაში ვიყავი ჩვენ და ეგ თვითონ ერთ-ერთმა მეცნიერმა პირდაპირ თქვა რომ იქნება და ჩავარდა კიდევაც. ესეთი გადასვლებიც აქვს. ხო, მთავარია საზოგადოება ჩაერთოს და ახალგაზრდობა რაც მთავარია, ანუ ჩვენ უნდა დავიცვათ ისევე ეს და აი ამ ჩართულობასთან დაკავშირებით, აი გუშინ იყო, მე მგონი პერფორმანსი, ხო, პერფორმანსი მოაწყეთ და აი როგორ ჩაიარა და რა იყო ზოგადად? აა თავიდან დავიწყებ იმით, რომ ეს ჩვენთვის პირადად ჩვენთვის არის ძალიან აი დიდი ხანია ეს პროცესები გრძელდება, ჯერ კიდევ მაისიდან დაიწყო, როდესაც წამოიწია საყდრის ყაჩაღიანის ზეგთან მიმართებაში ამ საკითხმა და იმ შემდეგ ვართ ამ საკითხის და არა მარტო ამ საკითხის ირგვლივ არის ჩვენი სტუდენტური მოძრაობა მწვანე მუშტი და ძეგლის მეგობარი. ამ დროის განმავლობაში ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე აქცია, ჩავდივართ ხოლმე ადგილზე, გვაქვს უშუალო შეხება ადგილობრივებთანაც და რაც შეიძლება
ეხება ბრძოლის მეთოდებს სამომავლოდ, ჯერჯერობით ჩვენ შემოვიფარგლებით აქციებით, პერფორმანსებით, აი რას თქვენ თქვით, შენ თქვით ორნიკე გუშინ წყლის ნაყვასთან დაკავშირებით, ეს რაღაც ამ პროცესებმა გარკვეულწილად ჩვენშიც ამ მიმართულებითაც კრეატივი გააღვიძა და ეს იყო გარკვეულწილად პასუხი იმაზე, რომ როდესაც სახელმწიფო უწყებები არ გვაძლევენ კონკრეტულ პასუხს, არაძლევენ კონკრეტულ პასუხს საზოგადოებას და ისინი უგულებელ ყოფენ საერთოდ საზოგადოებრი აზრს, წყლის ნაყვა ეს იდეურად ნამდვილად შეესაბამებოდა იმას, რაც გუშინ გაკეთდა. ხოლო რაც შეეხება სამომავლოდ, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ დღესდღეობით ყველამ კარგად იცის, რომ საზოგადოების აქტიურობა მეტნაკლებად არის ამ საკითხთა მიმართებაში, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში წამოიწია ამ საკითხმა და შესაბამისად ამ თემის ირგვლივ ერთიანდებით სტუდენტები, ერთიანდებიან მოძრაობები, არასამთავრობო ორგანიზაციები და ასე შემდეგ. და ჩვენ არ ვაპირებთ მანამდე გაჩერებას, სანამ არ მივიღებთ კონკრეტულ პასუხს და ისეთ პასუხს, როგორიც ამ შემთხვევაში ამ საკითხს სჭირდება, გულისხმობთ იმას, რომ მოხდეს საერთაშორისო მკვლევარების ჩართვა და შესაბამისი დასკვნის დადება. და საზოგადოებას ამ შემთხვევაში ვისარგებლებ შემთხვევით, მოუწოდებ, რომ აქტიურად ჩაერთონ, განსაკუთრებით ახალგაზრდები, არამარტო ამ დარგის მიმართულების, ანუ ამ მიმართულების სტუდენტები, ან ხელნებაცოდნები, არქეოლოგები და მომიჯნავე პროფესიის ადამიანები, არამედ ზოგადად გამომდინარე იქიდან, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ჩვენი ყველა მოქალაქის პასუხისგებლობაა და ნუავირიდებთ ამ პასუხისგებლობას. როდესაც კონკრეტული უწყებები ვერ პასუხობენ, არ გვაძლევენ შესაბამის პასუხს და პირიქით ისინი არიან კონკრეტული კომპანიის მხარეს, მაშინ ჩვენ უნდა წამოვწიოთ თემა და შესაბამისად იმ მიმართულებით უნდა წავიყვანოთ, რომ ჩვენს ქვეყანაში დაცული იქნას კულტურული მემკვიდრეობა. მით უმეტეს კომპანია, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის კანონს პირდაპირ არღვევს. მეც დავამატებ, რომ კიდევ ძალიან დიდი აქტიურობა საჭირო, უფრო მეტი სტუდენტი უნდა შემოგვიერთდეს. იმასთან შედარებით, რაც ამ აქციებში იღებს მონაწილეობას, ძალიან კიდევ ძალიან ბევრი სტუდენტია ჩვენს უნივერსიტეტებში, ბევრი ახალგაზრდა სწავლობს და ყველას მოუწოდებ, რომ დაგვიდგნენ გვერდში ერთად და ერთად გაუფრთხილდეთ ჩვენს კულტურას და მომავალს. და მწვანე მუშტი, ეს არის სტუდენტური გაერთიანება, უბრალოდ ღია და გახსნილები ვართ და რაც მეტი ადამიანი შემოგვირთდება და ჩვენთან ერთად იქნება, მით უკეთესი, და რაც მეტი იდეა იქნება და ძალა იქნება, მით მალე მოვაგვარებთ ამ ყველა პრობლემებს ერთად. და მოგზევნით, ფეისბუქზე არის ჩვენი გვერდი მწვანე მუშტი და შეგვეხმიანეთ და ასე შემდეგ. აქციების შეძლების დაგვარად, როგორც ხერხდება სოციალურ ქსელებში მუდმივად შუქდება და ტელევიზიები ის სხვათა შორისა კარგად აშუქებენ უკვე შემდგომში ჩატარებულ აქციებს. და მეტი აქტივობა ნამდვილად საჭირო, უფრო მეტი და მეტი უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ესეთი უნიკალური ძეგლი, რომ უძველესი ოქროს მაღარო ნამდვილად არ გვაქვს მრავლად, და მსოფლიო მემკვიდრეობა, ეს არამარტო საქართველოსი, ეს არის ამ ყველაფრის დაკარგვით ჩვენ ძალიან ბევრს ვკარგავთ, იმიტომ რომ მსოფლიო სამეცნიერო საზოგადოება ძალიან შეშფოთებულია ამ ყველაფრით, რაც ხდება, იმიტომ რომ ისინი შეურაც ყოფილად ცნობენ თავს, როდესაც თაღლითობაში და ასე შემდეგ დებენ ბრალს, და ეს ძალიან ღირსების საკითხია უკვე და ჩვენ ამ ღირსებას ვიცავთ ახლა და ამიტომ ყველა მთელი საზოგადოება უნდა გავერთიანდეთ. გეთანხმები მარიამ. მოდი ახლა დასასრულისკენ წავიყვანოთ, ხო, თამარ, და დავემშვიდობოთ. ძალიან მძიმე თემები იყო, მაგრამ ცეთია რეალობას მართლა თვალგასაცორებელი აქვს და ნუ კარგი იქნება თუ ამაში იქნება კიდეც. არა მარტო საღდრეს, არამედ სხვა მრავალი პრობლემაც ამხრივ საქართველოს უნდაც გარემოსთან დაბინურებული გარემო, არა ქმედითი ღონისძიებები, და კარგი იქნება თუ თქვათ ამხრივ ჩვენ ხატავთ კარიკატურები და მართლა უნდა დასცინო ამ თემას ბოლო გამოსავალი, ეს იქნება. ცით მარტო ჩვენ არა, თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ კარიკატურები და გააკრათ. არა აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ ვიქნებით თქვენ. აი გუშინ შეხვდა 23 წლის წინ გაზეთში დაბეჭდილი კარიკატურა, ესეც საინტერესო და მუდმივი თემებია. 23 წელი გავიდა და იგივე მდგომარეობა გაუარესებისკენ და არაფერი შეცვლილა. და აი თუნდაც თქვენ ახსენეთ კომპანია, რომელიც თქვენ არ უფრთხილდება გარემოს, ეს არ არის მარტო ეს კომპანია სამწუხაროდ საქართველოში უამრავია, სადაც არ არის ხოლმე გათვალისწინებული აი
ეკოლოგიური მდგომარეობით აღარ არის დაცული და ამ ხრი ხუდუნჰესია იღე იგე ცალკე პრობლემა მე იმედი მაქვს რომ ასე ცალკე კომპლექსი ნამდვილად თვალია გასასწორებელი ამ მდგომარე ანუ ამ სიტუაციასთან ყოველას გვაქვს პასუხისმგებლობა და მოვალეობები საკუთარი ბუნების თუ კულტურული მემკვიდრეობის თუ ქვეყნის საქმეში და მე მინდა გთხოვოთ რომ აქტიურად ჩაერთოთ თქვენს იყოთ საქმის ყურში და ნამდვილად თქმეთი ნაბიჯებია გადასადგმელი სხვა გადაცემაც ალბათ მიეძღვნება და გაშუქდება პარალელურ რაც მოგიწევთ ხოლმე სხვადასხვა თემებზე და საკითხებზე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. დიდი მადლობა, მადლობა რომ ესეთ თემებს ანუ მედია საშუალებები ეს აქტიურად რომ უნდა იყვნენ ჩართული და მithumendes ესეთი თემა წამოწიეთ. გმადლობთ თქვენ და ჩვენ მემკვიდრეობას. გმადლობთ. ჩვენი კარი უნდა მღია თქვენთვის, შეგიძლიათ. და შემდგომი გადაცემა ჩვენ შეგახსენებთ გვექნება ცხეთას ცხედის თემას გავაგრძელებთ. მადლობთ. თუმცა თამარ ბუდიში ეხა გისაუბრე დავინახე კი არა გუშინ ეს რაღაცა ვნახე თბილისს რო როგორ უკეთებენ და პროექტებას ნანახი გაქვს შეცვლას რო უიღებენ რაღაცა ხო ინტერნეტში რო განთავსდა რაღაცა ხო ეს მართლა საგიჯეთი რაღაცა ხო და მე მგონი საუბრამ შემდეგი გადაცემა რომ მაგას დაუთმოთ არ იქნება ურიგო ეგ სასტრაფოდ მოსაგვარებელი და საპასუხოა ეგეთ რაღაცა ხო სანამ გააკეთებენ იქამდე უნდა რაღაცა მოიმოქმედოთ რა საზოგადოებას აზრს რომ გაითვალისწინონ გამოჩნდა დღეს რაც მეტად წამოიწევა ეს საკითხი კარგი რეაგირება საჭირო. კარგი. კარგი ბრძანდებოდეთ, შეიძლება მომავალ პარასკევამდე მედინერად. ყოველ პარასკევს 5 საათიდან სამხატრო აკადემიის რადიო მელომანი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩვენი მემკვიდრეობა. თამარ ციხარულიძესთან და თორნიკე ჯაფარიძესთან ერთად. ასე რომ, უსმინეთ რადიო მელომანს.